Ah, dress mesamet გიერთდებით მეგობრებო, ეხა იცი სად ვარ? ეხლა ვარ ჩვენ ვართ ჩვენ ბეთანიის ეკლესიაში ვიყავით. მაგრამ როგორც ჩანს ბეთანიის ეკლესია მარტო 6 საათამდე არის ღია. აი ნახეთ, აქ არის ბეთანიის ეკლესია. ხო? ორი წლის წინ ვიყავით, აქ გზა არ იყო ჯერ გაკეთებული. Ну, ეხლა გთხოვეს მღდლებმა რომ ცოტა ადრე წამოსულიყავით იქ. არ ვიცი მღდელი იყო თუ მონაზონი იყო თუ ვინც იყო. ეკლესიაში შესვლა ვერ მოვახერხეთ, მაგრამ ჩვენ ვნახეთ რომ აქ არის უზარმაზარი გზა გაკეთებული. ესე იგი კილომეტრზე არის ცემენტი დაგებული და აი აქ ხედავთ რამხელა კიბეებია გაკეთებული რა. დაახლოებით აი ძალიან დიდი თანხასთან დიდ თანხასთან არის დაკავშირებული ეს გზა. სამწუხარო ის არის რომ ესე იგი ეკლესია დაკეტილია. სულ ერთია ხა ტიპიკონი იწება თუ რაც იწება ხო? ჩემი აზრით მომლოცველი როცა მოდის ეკლესია არ უნდა იყოს დაკეტილი არცერთ მიუსლელ ადგილზე. ყველგან უნდა იყოს პირი რომელიც ამ ეკლესიაში ან იქნება მცველად ან საერთოდ არ ჭირდება ეკლესიას მცველი. აი ხა ხედავთ თქვენ აქ ამხელა გზა არის გაკეთებული და ამხელა შრომა არის ჩადებული იმისათვის რომ ამ ეკლესიას მომლოცველი ყავდეს ხო? ანუ ბეთანიის ეკლესიაზე საუბარი. და თუ კი მომლოცველები მოვიდნენ 6 საათის მერე, ну იქ დაკეტილი ხდება ეკლესია. არასასურველია, იმიტომ რომ ეს მაგონებს მე გერმანიას, ეს მაგონებს მე საბერძნეთს, ეს მაგონებს მე სხვა ქვეყნებს, სადაც მიდიხარ და ეკლესია დაკეტილი ხდება. არ უნდა იყოს ესე. ღამის 12 საათზე რომ მოვიდეს ან ღამის 3 საათზე ადამიანი უნდა კონდეს ეკლესიაში შესვლის უფლება და ეკლესიის დაკეტის უფლება არც ერთ საქართველოსი დადგმულ ეკლესიას არ უნდა ჰქონდეს. მაგის დედა ვატირე მე რა. აი ვინ დააწესა ეს? რომელი ეკლესია ხართ თქვენ დედა ატირებულებო რა. ესეთ რაღაცას თქვენს თავის უფლებას აძლევთ რა? ეკლესია დაუკეტოთ მომლოცველს. რომელმა ეპისკოპოსმა მოგცა ამის კურთხევა თქვენი დედა ვატირე მე. ამხელა გზას რო აკეთებთ. ამხელა ადგილზე. და რისთვის აკეთებთ რომ დღის საათებში მოვიდნენ და გაყიდოთ რაღაცეები? რისთვის გჭირდება ეკლესია? იმისათვის რომ ვივაჭროთ მხოლოდ? ჰა? ვინ აკეთებს ამ გზებს? სახელმწიფო თუ საპატრიარქო? კილომეტრზე არის დაგებული ბეტონი. იუდეველები? შემდეგ ჩვენი ეკლესიით რომ ფულები გამოიმუშაონ? ვინ აკეთებს ერთი გაგვიცით პასუხი რა. ილია მეორე აკეთებს ამ გზებს? თუ ბანკი აკეთებს ამ გზებს? უცხოელი დამფინანსებლები? ვინ აკეთებს ამ გზებს? და რისთვის? რომ ეკლესია იყოს დაკეტილი, ხო? ამათ რა უნდა უთხრა ეხლა? ესენი რა ბრძანებასაც იღებენ? იმ ბრძანებას ასრულებენ. ახლა მე ეკლესიაში მომლოცველს რომ დროზე დატოვეთ აქაურობაო გამოყრი ხო? ეგ რომელი ქრისტიანულია? მე ვერ გავიგე. იქ დაახლოებით იმათ დაახლოებით ესეთ რაღაცას გავს. ნარიმანის კართან ახალი ტიპი რომ მოვა და არა მივდგავარ აქ, არა მივდგავარ აქო. იქაურები რომ ახალ მოსულს გარეთ ისენენ ხოლმე. გინდა ხელის შეხებით, გინდა არა. ვინ ხართ ხალხო? რანაირი ხალხი ხართ? რა ქრისტიანები ხართ? ვინ ხართ?
თქვენი ანტიქრისტიანული დედავადირე მე თქვენი რა.